ბუბუ, მე არ მინდა შენ გული დაგწყვიტო და შენი უცხენო მანქანა არ გამოვიყვანო ისე რომ ბანძი, ამიტომ ცოტა ვითამაშებ, მოიცოდე. ეხა მესამეში ჩავაგდეთ. ვაიმე, რას მიდის ბუბუ? აა, უკვე 150-ია? და კიდევ ვზრუნებ, რომ რახანც არის სპორტული და სპორტული ხაზის მანქანა, არის ძალიან კომფორტული. ანუ ესეთი კომფორტული ჯისერია ემი არ უნდა იყოს რა, სულ მაგას აღვნიშნავ ხოლმე მე. 100-დან 150-მდე ავიდა 5 წამში. ეს სასწაულის შედეგია. მე ძალიან გამოყოფილი ვარ, ძალიან ჭანზეა. და რავი, აი ბუბუ. ძალიან ძერსკი მანქანა, მე ძალიან მომწონს რა. არა ბიჭო, სარკეში აი სულ სხვაა რა. თან ემის ლოგოზე რო დინოზავრი დამიყენეს, ნახე? ამ მანქანაში რეალურად ყველაზე კარგი იმ რაც არის, მე მინდა გითხრა, ეგ არის საჭემი. მაგის იქეთ არაფერი არ ვარგა. და კიდე ხო, აი ეს ყვითელ ენჯელებს რო აყენებთ, არაც CS მანქანაზე. CS სხვა ყვითელი აქვს ძმაო. მანქანას ხმა რო არა აქვს, ემოციას აი მაგრად მაკლებს. აი ძალიან, თან CS-ია ხმა უნდა გქონდეს რა. კიდე ჩემ მანქანას აქვს უკანა ფარდა და ამ მანქანას არა აქვს და ეს ვითომ გადაკრული ტყავის ტორპედო რო აქვს, ჩემსას ნაპასი აქვს. მოღლინჭული.